ყველაფერი მზად არის იმისათვის, რათა მამუჩაშვილი არა გადაახტა. მამუჩაშვილი ამბურ დარტყმა სანიკიძე მაიღო და რასეის ფთავაზობს ახალგაზრდა გოლკი. აი ნახავთ ახლა განმეორებით მოგვეცემა საშუალება კი ბატონო სანიკიძემ აიღო ეს დარტყმული არც თუ ისე იდეალოდ ცვირწინ მოიქეთ ტვილდიანის მისამართი გაკეთებული გადაცემა გოგოლიძე შემოურბენს ახლა ტვილდიანს და ყოჩა ხარჩილ ტვილდიანი რაჭკვიანურად იმოქმედა დვალი და გადარჩა აქ სტუმართა გუნდი გაშვებულ გოლს ჯერ ტვილდიან განმეორებით ძალიან კარგი პაუზა ჩვენება რომ გოგოლიძისკენ აკეთებდა გადაცემას და საბოლოო დვალზე გაშვებული ძალიან კარგი ტემპიანი პასი საბოლოო დვალის რო მოძრაობაც რომელიცაც მოახერხა და დამატებული დვალი კარგად დაამუშავა ბურთი მაგრამ გაგოშდე და ადამაძის ტანდემმა აღარ მიცა მას ბურთზე დროულად თამაშის საშუალება საბოლოო აკრობატულ ნახტომში დვალის დარტყმული იძე მირზა ფარტენაძე გიორგი ჯანელიძე გიორგი განუგრავა ვაკო თევდორაძე და გიორგი ილურიძე არიან აქ სახიფათო დარტყმული და ცდება ბურჯობესი იქნება თუ კი ბრაზილიელები ფეხში უფრო მეც გაათამაშებენ ბურთს ყუმბარისებული დარტყმა მამუჩაშვილის მხრიდან მარებაშვილია საჯარიმოს მისადგომთან მაგრამ არა მარცხნივ გაკეთებული გადაცემა მირიან ჯიქიას მისამართით კიდევ უფრო მარცხნივ ნახოთ რას მოიფიქრებენ მასპინძლები დარტყმა და კუთხური უნდა იყოს თუ სწორად შემნიშნე არა როგორც ჩანს აეჭრა ნორჩი დინამო 28 მასე გამოიყურება პირველი ხუთეული დვალი ძალიან ტექნიკურია ჯაბადვალი 34 წლის ფეხბურთელი ციბრუტი ვიტრიალებს ბათუმელთა საჯარიმოში შეიძლება დარტყმა არა კიდევ უფრო მარცხნივ გაკეთებული გადაცემა ნახოთ ჯიქია კარგი პასი და ხარებაშვილისგან მიღება აღარ იყო იდეალური ჯაბა იმახსოვრება გაუჩერებელი 200-მდე ავსტრიელი კომაგი თავის დიდი დროშებით ერთი სიტყვით იმედია გუნდი არ მეშლება და ეს იყო ვენის რაპიდი ერთი სიტყვით ილურიძე აქედა უნდა გახსოვოთ აქ ჯაბადვალის რბილი და რბილი პარაშუტის მოლოდინში ვართ გააჩნიას ვინ უფრო უკეთ ითამაშებს არა პირდაპირ ცხრიანში გაუშვა შორეულ კუთხეში შარიკაძემ და სანიკიძის მორიგი მე დინამოს ყოფილ ფეხბურთელს ტრავმა არ აწუხებს საქართველოს ისე ხეირიან დამოაგდ ბურთი ბათუმელებს დვალი კარგად დააგდო ბურთი კიდევ ერთი ცრუ მოძრაობა ჯიქია დაბალი პასი იკითხება ჩაწოდება და გადარჩა აქ სტუმართა გუნდი 100%-იანი საგოლე მომენტი გიორგი ხარებაშვილ შეეხოთ განმეორებით ძალიან კარგად გააგორა ბურთი თელავმა ამ შემთხვევაში ნახეთ, კარგად გაერკვა სიტუაციაში ხარებაშვილი ჩამოყალიბდა რომ თავით უნდა დაერტყა ითამაშა კიდეც ბურთზე. თელავალთა არჩილ ტულდიანის იყო მეორე ნახევარში გიორგი ქავთარაძეა. საუკეთესო ჩაწოდება ისევ ხარებაშვილის შეფრინდა ბათუმელთა საჯარიმოში, მაგრამ ამჯერად უკვე კარგად მოახერხეს სტუმრებმა და აართვეს ბურთი. მეტოქეს ეს დარტყმული კი ცდება ალავიძის კარს ჩქაროს ბათუმელთა კაპიტანი რა თქმა უნდა. ეწოდება გამოაქვს ბათუმს ბურთი თავის საჯარიმოდან და დასრულდა შეხვედრა როგორც უკვე ვთქვით საბრძოლო ყაიმი არა საბრძოლო